მოგესალმებით კალოტო მაია. 326 ახალი შემთხვევა გვაქვს დღეს და სამნიშნა ციფრები გვაქვს ყოველ პერიოდში. აი რომშია გასწეს ყოველდღიური დინამიკა რა. დიახ, ყოველდღურად მზარდი დინამიკა გვაქვს, სავარაუდოდ ასეთი ტემპი გარკვეულ პერიოდში შენარჩუნდება, როგორც აი ასეთი ტიპის პიკები გამოიარა ბევრმა ქვეყანამ, ჩვენ ამას ვაკვირდებოდით, როგორც ისეთი ჩვენთან პიკი ფაქტიურად არ ყოფილა და ჩვენ ახლა შევედით იმ ფაზაში, რომელიც გამოიარეს ევროპის ქვეყნებმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ჩვენმა მეზობელმა სომხეთმა და ასე შემდეგ. შესაბამისად, აი ვთქვათ, რომ ძაც ლაპარაკია მეორე ტალღაზე, ჩვენ ამ მეორე ტალღაზე არ ლაპარაკობთ, იმიტომ რომ არ წופილა ფაქტიურად პირველი პიკი იყო ძალიან დორეთ მიმდინარე ერთეული შემთხვევები. რეალურად ჩვენ ახლა შევედით პანდემიის აღმავლობის ფაზაში. რა შეეხება პერსპექტივას, როგორც ვთქვათ, ბევრ სხვა ქვეყანაში ვნახეთ, აი ესეთი პიკური მიმდინარეობით სწრაფი აღმავლობა, მერე როგორც წესი მოსალოდნელია ხოლმე უკვე სტაბილიზაცია. უბრალოდ ჩვენ ცოტა ცუდ დროს დაგვემთხვა ეს აღმავლობა, იმიტომ რომ სეზონია ისეთი, რომ სხვა რესპირაციული ინფექციები, მათ შორის გრიპი წამოგვეწევა და აი ეს ცოტა გაართულებს სიტუაციას იმ მხრივ, რომ ბევრი სიმპტომური პაციენტი იქნება სხვა ინფექციებითაც, ეს გამოიწვევს გარკვეულად პანიკას და ჰოსპიტალურ სექტორის გადატვირთვას. თქვენ პირადად როგორც პროფესიონალი, აი რა საიტკენ მიდიხართ? ჩაკეტვის განკაცრების ლოკალურად ჩაკეტვის მაგალითად აჭარის შემთხვევაში. რა არის თქვენი კონკრეტული რეკომენდაცია ამ შემთხვევაში? ჩაკეტვა თუ გახსნილობა, რომელიც გადადის თითქმის ყველგან? პირველ რიგში ჩვენ ნახეთ ჩაკეტვის შედეგი გაზაფხულზე, რომ ამან უბრალოდ გადაავადა სიტუაცია და რეალურად ამ კაცმა კარანტინებმა შეიძლება რაღაც პლუსი ის იყო, რომ დრო მოგვაგებინა, მაგრამ რეალურად თავიდან ვერ აგვაცილა ეს აღმავლობა. ამიტომ კარანტინის და ჩაკეტვის ტენდენცია უკვე აღარ არის მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში და საქართველოსაც ეს გზა ირჩია. ეს სოთიშორის ამაზე პირდაპირ პასუხი არ არსებობს და ეს თქო, ჩაკეტვა ჯობია თუ არ ჩაკეტვა, მხოლოდ ეყრდნობა სხვა ქვეყნების გამოცდილებას და თვითონ ჩვენსავე გამოცდილებასაც, მაგრამ ერთი შემილია თქვა, რომ ბათუმის ეს აღმავლობა შემთხვევების რჩება ისევ აჭარაში. იმიტომ რომ თბილისში საბედნიერო ჯერჯერობით სტაბილური სიტუაცია გვაქვს და რეალურად ის პერიოდი უკვე გავიდა, როცა აჭარიდან თბილისში ჩამოსული ადამიანების აღმავლობა უნდა გვენახა, თუ ეს იქნებოდა წყარო, მაგრამ საბედნიეროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აჭარის აფეთქება არის ლოკალური და აქეთ მისი გავრცელება მაინც და მაინც არ შეინიშნება. შესაბამისად, ის შემთხვევები ცალკეული, რაც სხვაგან გვაქვს, ეს გარდაუვალია და მაღალი ალბათობით მოიცავს ქვეყნის მასშტაბს. თავარი ის არის უბრალოდ, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს დანაკარგები იმ ხრივ, რომ ნაკლები ადამიანი ყავდეს გართულებული შემთხვევებით და სწორად მოხდეს პრიორიტეტების მინიჭება, ვინ უნდა იყოს სტაციონარში, სწორად განისაზღვროს ეს ყოველ კონკრეტულ პაციენტზე, რაც ადვილი არ არის ხოთა შორის, რომ ნამდვილად ვისაც ჭირდება ის ნამდვილად სტაციონარში მოხდეს და ვისაც არ ჭირდება იმან არ დაიკავოს მისი ადგილი. ნახეთ, როცა ქონდა თქვა ერთეული შემთხვევები ან ორი ნიშნა ჩვენებები, ამ შემთხვევაში მიღებული იყო გადაწყვეტილება ჩაკეტვის და კარანტინის. ავედით სამნიშნოზე და ვართ გახსნილები. აი ეს რამდენად სწორი და ადეკვატური და ლოგიკურია, თან მაშინ ვაღობით, რომ აი ჩაკეტვამ გადაგვარჩინა, რომ არა ჩაკეტა გავრცელდებოდა, ეხლა ვრცელდება და არ გულებ ამ ზონებს. ანუ სად არის აქ ლოგიკა? ლოგიკა იმაშია, რომ ახლა ჩაკეტვა ისევ ნიშნავს, რომ როდესღაც ხსნი და როცა გახსნი ისევ იღებ აღმავლობას. აი ეს არის მოკლე შინაარსი, სიმპტომი, რომ ჩაკეტვა უნდა ემსახურებოდეს რაღაც მიზანს. ან უნდა უკვე გქონდეს ვაქცინა, როდესაც ხსნი, ან უსასრულოდ ჩაკეტილი ვერ იქნები. ჩვენ ნახეთ ამ ჩაკეტვამ რა შედეგები გამოიღო. 10000-ობით უმუშევარი ადამიანია ამ ჩაკეტვის შედეგი, რაც ძალიან ძიმე შედეგია, როგორც ხედავთ, და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა ისევ რომ გადავიდეთ კაცრი კარანტინების რეჟიმში, რაღაც მომენტში ისევ მოგვიწევს გახსნა. აი ამ მომენტში თუ უკვე რაღაც რადიკალური გარდამტეხი საშუალება ხელში არ გვეჭირა, როგორიც არის მაგალითად ვაქცინა, მაშინ მოსალოდნელი იქნება ისევ, იმიტომ რომ სანამ სოფლიოში მიმდინარე პანდემია და მიმდინარეა, როგორც ხედავთ, და ჯერ ძალიან შორს არის პანდემიის დასრულების თარიღი, ჩვენ იზოლირებულად რაც არ უნდა ჩაკეტილები ვიყოთ,
Sul tu ჩაკეტილი არ იქნები, რაც ფაქტურად შეუძლებელია, ადრე თუ გვიან მაინც მივიღებთ შემთხვევათა აღმავლობას. Ai რეონდე ციფრები თუ მიჩერებთ 326. თქვენი მოლოდინი როგორია, მატება თუ რას ელოდებით და სად არის სხვარი მაქსიმუმი, რასაც შეიძლება ჯანდაცვის სისტემა ზოგადად გაუწოს, გამოკლავდეს და არ შეიქმნას მაგრამ Прогнозируется цифрები ძნელია, თუმცა ჯერჯერობით ისევ აღმავლობის ტენდენცია იქნება რაღაც პერიოდი და მერე გარდაუვალია უკვე სტაბილიზაცია და ქვემოთ ჩამოსვლა, იმიტომ რომ აი ეს ტენდენცია ყველა პანდემიას აქვს და მათ შორის ამ პანდემიამაც გვაჩვენა სხვა ქვეყნების გამოცდილებები და ჩვენ ამას ვიმეორებთ. ჩვენ ცოტა ილუზიაში გადავედით თავიდან, იმიტომ რომ გვეგონა რომ ესე კონძულივით საქართველო დარჩებოდა ცალკე ხელშეუხებელი, რაც ფაქტურად ისედაც ასე თუ ისე მოსალოდნელი იყო, მაგრამ ახლა ჩვენი თვალით ვნახეთ, რომ ვერ იქნება განცალკევებულად სხვანაირად მსოფლიოსგან და როდესაც გახსნი საზღვრებს და შეარბილებ კარანტინის ზონს, მიიღებ იმას, რაც ჩვენ მივიღეთ. რაც შეეხება ჯანდაცვის სექტორს, ცოტა დააგვიანდა ჩვენს ჯანდაცვის სისტემას, ბინაზე მოვლის რეჟიმზე გადასვლა, ამას ჩვენ თავიდან ვამბობდით და არ ვიცი რატომ რაც თავის შეკავება ხდებოდა. Da, e ca și eu, მომზადებლები იმ მხრივ, რომ ეს ძალიან რთული პროცესია, ადვილი არ არის. Რთულია რამდენიმე მიმართულებით. Ერთი, რომ პირველად ჯანდაცვის ექიმები კარგად უნდა გაყავდეს მომზადებული, რომ ამ ბინაზე მართვის, დისტანციური მართვის მოდელს გაუმკლავდნენ და პრაქტიკაში სანამ ცოტა პაციენტები მანამდე დაიწყონ ჯობია, ვიდრე აი ახლა რაც ხდება ამ რეჟიმში, გაუჭირდებათ მათ და შედივარ მათ მდგომარეობაშიც. Მეორე ის რომ თვითონ ადამიანებიც უნდა მოამზადო ფსიქოლოგიურად ძალიან ბევრს უჭირს ამასთან შეგუება რომ კორონავირუსი აღმოაჩნდება და ტოვებ ბინაზე. მიტოვებული შეგრძნება აქვთ. Და ამაზე დიდხანს უნდა გვემუშავა. ხა ცალკეულ სპეციალისტები ვამბობდით ამ ბინაზე მოვლის რეჟიმზე, მაგრამ როდესაც ამას რაღაცა უწყებების ხელმძღვანელები ამბობენ, მათი უფრო ჯერათ ადამიანებს და ჯობია რომ ეს ფსიქოლოგიურად მომზადებული იყვნენ, სხვა ქვეყნის მაგალითებით გარჩეულიყო სულ რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი. Ახლა ძალიან ბევრი პრეტენზია აქვს, რომ არ გადაყავთ სტაციონარში. ამ დროს საერთოდ არ ჭირდებათ სტაციონარი. Და კიდევ ერთხელ ვამბობ, სანამ ცოტა იყო პაციენტი, ამ მოდელზე გადასვლა იქნებოდა იდეალური. კარგი ის არის, რომ ახლა მაინც იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული და ეტაპობრივად გადადიან ბინაზე მოვლის რეჟიმზე. დაახლოებით სტატისტიკურად. Ანუ წარმოგიდგენთ ბინაზე მოვლის რეჟიმი, როცა ვინც დღეს ქრემდეც იყო კლინიკაში, მათ ისედაც აქვს პრეტენზიები, რომ არავინ მოდის ყურადღებას არ უთმობს ვარდ ჩვენთვის. მაგაშია ზუსტად საქმე, რომ სტაციონარში ყოფნაც ახლა არის ფაქტიურად ადამიანის იზოლაციაში გადაყვანა. საიზოლაციო სივრცეებად იყო სტაციონარები გამოყენებული უმრავლესი პაციენტებისთვის, იმიტომ რომ იქ არავითარ მედიკამენტი არ არსებობს და არაფერი არ ჭირდებოდა ამ ხალხს და ეს ადამიანებში იწოდა უკმაყოფილებას, რომ რატო არ საავადმყოფოში თუ კი არაფერი არ მიკეთდება. Და სწორია, რომ არაფერი არ უკეთდებათ, იმიტომ რომ არც არაფერი არ ჭირდებათ. ახლა იქნებიან ისინი ბინაზე, მთავარი მომენტია აქ, რომ სწორად შეფასდეს დისტანციურად, ხომ არ არის გართულება და ხომ არ არის გადასაყვანი ეს ადამიანი სტაციონარში და ინტენსიური თერაპიული კურსი დასაწყები. ოჯახის ექიმი, ამის კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი გამოცდილება არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, ოჯახის ექიმი პერიოდულად ეხმიანება პაციენტს და დეტალურად ეკითხება სიმპტომებს. უსიმპტომოდ გართულება არ ხდება. გართულება ხდება იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს დაეწყება ტემპერატურა ან სუნთქვის გახშირება და ასე შემდეგ. ბევრი ნიშანია, რომლითაც შეუძლია შეაფასოს ოჯახის ექიმი, რომ ამ ადამიანს ბინაზე დატოვება აღარ შეიძლება და დროა მისი სტაციონარში გადაყვანის. ხო, სტაციონარში არა იმ მიზნით, როგორც აქამდე იყვნენ, უბრალოდ საიზოლაციო სივრცეში. არამედ ეს უკვე ის ადამიანები იქნებიან, რომლებსაც ინტენსიური დახმარება დაჭირდება, სიმპტომური თერაპია, ანტიბიოტიკო თერაპია თუ შეიძლება მართვით სუნთქვა და ასე შემდეგ. Da aseti statistikura daakhloebit ikneba 20%, tu msoplio gamotsdilebas. Ara pirikit visats gadaqvana daqirdeba statsionarshi. Shesavamisat es tsifrebia ukve, romlebsats chveni saqol fondi realurat auatavs. Da ara ise rom qvela visats virusi aghmoachndeba iqo statsionarshi. Aset chemtkhovashi ratkmaunda sheuzlebelia vertserti statsionarebis raodenoba amas ver gauzlebs, art saqiroeba ar aris. Და ელემენტარულად ძალიან დიდი სტრესი იყო ამ ადამიანებისთვის, გაუთავლად კვირაობით საავადმყოფოში წოლა, ისე რომ არაფერი არ აწუხებთ და არც არაფერი არ უკეთდებათ. დიდ ქალაქებში მაგალითად თბილისში მეტნაკლებად კლინიკებიც ბევრია სამედიცინო პერსონალის და ესაკითხი მეტნაკლებად არეგულირებული. ალბათ უფრო ძნელი სიტუაცია რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში, თუნდაც ახალ
ყველა ჩამოუმრე გას მდგომარეობას მოიკითხავს ნამდვილად შესაძლებელია ეს რეალურად. აი მაგალითად იგივე ოზურგეთის მაგალითზე სადაც კოლეგებიც დაიხურა და გავრცელდა. აი რამდენად არის მომზადებული სისტემა იმისთვის რომ ბინაზე ოჯახის ექიმმა მიაქციოს სათანადოკურატება ამ ადამიანს. საქმის მაგაშია მაგას ვამბობდი წაღარ რომ მომზადებული კარგად არ არის და ამიტომ დაგვაგვიანდა თქო და ეს უნდა ყოფილიყო მომზადება უნდა ყოფილიყო მაშინ და ამ მოდელზე დიდი ხნის გადასულები უნდა ყოფილიყავით როცა ოჯახის ექიმს ეყოლებოდა ერთეული პაციენტები შეეჩვეოდა ამას ახლა დადგნენ ესენი აი ესეთი მოცემულობის წინაშე რომ ერთ ოჯახის ექიმ შეიძლება ძალიან ბევრი ესეთი მისახედი ყავდეს და უნარჩვევებიც კი არ აქვს ამისი მაგრამ თუ ამას არ გადავედით დღესაც ყოველთვის მომზადებლები იქნებიან და ხვალ თუ 500 შემთხვევა გვექნება დღეში, მერე კიდე უარესი გახდება. ამიტომ ძალიან სწრაფად მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ მოდელზე უნდა გადავიდეთ. ახლა ჯერჯერობით სრული მასშტაბით აჭარაშია შესული, იმიტომ რომ იქ თავის თავზე გამოსცადეს, რომ ეს ხალხი აღარ ეტეოდა სტაციონარებში და იძულების წესით გადავიდნენ და არასოდეს იძულების წესით რაღაცა სიახლის შემოტანა არ არის ეფექტური. ჯობია ეს გააკეთო სანამ მშვიდობა გაქვს და ვთქვათ ერთეული შემთხვევები. აი ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ამაზე რომ და გადავიდეთ, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა სიტუაციაში აღმოჩნდებით. რომ სტაციონარში იწვევიან ადამიანები უსიმპტომოები, მიაყენებს სასტრაფო დახმარება უმძიმეს და იმას ესე ვერ გააგდებ მერე ქუჩაში და ეუბნები რომ ადგილები არ აქვს. ასეთ ერთეულ შემთხვევაში აჭარაში დაფიქსირდა სხვა შორის. ამიტომ ოჯახის ექიმებს ძალიან გაუჭირდებათ თავიდან, მაგრამ ნუნოლა ამ მოდელზე გადავა. რამდენად არის ზარჯანოთი სისტემა ახლა ამ ინტერნეტის დასამკვიდრებლად? ამაზე ვლაპარაკობ ახლა თუ ოპერატიულად ამ მოდელზე გადასვლა სწრაფად მოხდება სტაციონარების რაოდენობა აუა თავს ამ პაციენტებს ახლა ძირითადად საქართველოს მასშტაბით რა კლასტერი ყავს ეს არის შიდა გავრცელების კლასტერი იმპორტირებული კლასტერი ძირითადად რა კლასტერებია ახლა აი ყოველდღე რო გვემატება 326 როგორც ვიცი, ძირითადად აჭარის ხარჯზეა. აჭარაში არავითარი კლასტერები აღარ გამოიყოფა, იქ არის უკონტროლოში და გავრცელება. და ზოგადად აი ახლა უკვე ვთქვათ, აი ამ კლასტერებზე ლაპარაკი ცოტა აღარ არის რელევანტური შესაბამისი, იმიტომ რომ ქვეყნიში და გავრცელება მიმდინარეობს, თუმცა იმ ქალაქებში, სადაც ცოტა შემთხვევები, იქ რა თქმა უნდა ეფექტურად ისევ კონტაქტების კვლევა ენერგიულად უნდა გაგრძელდეს და გრძელდება კიდევაც. იმიტომ რომ სადაც შეიძლება შეკავება ჯერ კიდევ ანუ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი რომ იყოს თქვათ ექსპოზირებული ამ ინფექციის მიმართ, ჯერ კიდევ შესაძლებელია ძალიან ბევრგან. ახლა მაგალითად მთელ რეგიონებში 1 და 2 შემთხვევაა ჯერ კიდევ. მაგრამ აჭარაში ამაზე ლაპარაკი უკვე ზედმეტია რა თქმა უნდა. აი თქვენ საუბარი დაიწყეთ იმით რომ გრიპის ვირუსისთან თანხვედრა და ცუდი პერიოდი დაგვეთქვა. აი ამ შემთხვევაში კარგად თუ მაგვიხსნათ, აი ხა წამოვა უკვე ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისიდან სეზონური ვირუსი. სხვადასხვა. აი ამ შემთხვევაში აი რა სირთულეებთან გვექნება საქმე და ძირითადი რეკომენდაციები რა იქნება? თავარი სირთულე ის იქნება, რომ გრიპსაც ბევრი ჰოსპიტალიზაცია მოყვება თან, იმიტომ რომ გრიპი არ არის ხელწამოსაკრავი და სახუმარო დაავადება, ვიცით რომ სეზონზე რამდენიმე ათეული ლეტალური შემთხვევა ისედაც გრიპთან ასოცირებული არის ხოლმე, გართულებებიც ბევრია, პნემონია ბევრია და ბევრი ადამიანი საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას და იქაც ისევე როგორც კორონავირუსის შემთხვევაში განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებენ მაღალი რისკის ჯგუფები. ამიტომ ფაქტობრივად ორი პარალელურად მიმდინარე მსგავსი ტიპის პრობლემა დაუდგება ჯანდაცვის სისტემას და ისევ და ისევ თუ ეს ეგრეთ წოდებული ტრიაჟი, ანუ სწორად გადარჩევა სტაციონარი მისჭირდება აუცილებლად გრიპზეც იგივე თემა დადგება და ამაზეც ძალიან ეფექტურად უნდა იყოს, რომ კიდევ ერთხელ არ გადაიტვირთოს სტაციონარები. ეს ერთი. მეორეც ადამიანების პანიკურ განწყობას იწვევს ნებისმიერ რესპირაციული სიმპტომი. და მარტო გრიპი არ იქნება, ხო? სხვა სასუნთქი ინფექციებიც ბევრია ზამთარში. ნებისმიერი ხვეულის დაცემინების სიცხის დროს ადამიანებს ეწყობათ მოუსვენრობა და პანიკა და შიში, რომ ეს არის კორონავირუსი. გრიპზე ესე არ ნერვიულობდნენ, როგორც ვიცით, და ასევე ამბულატორიული ტიპის დაწესებულებებზე მიწოლაც ძალიან დიდი იქნება, ანუ მიმართვიანობა და ამბულატორიებსაც მოუწევთ, ვთქვათ, ძიმეტვირთის გადატანა. და მესამე ის რომ დიაგნოსტიკური არსენალი
ასე ვთქვათ, შეიძლება ჩიხში შევიდეს იმ ხრივ, რომ PCR დიაგნოსტიკაც არ არის ულევი, რა ლაბორატორიები უკვე საკმაოდ გაჯერებულია ეს რესურსიც და უფრო და უფრო მეტი ადამიანი მოითხოვს მერე გამოკვლევას. კარგი ის არის, რომ ეხლა PCR დიაგნოსტიკას ცოტა შემსუბუქება გამოუვა იმ ხრივ, რომ როგორც ვიცით, იზოლაციიდან და სტაციონარიდან გაწერის კრიტერიუმები შეიცვალა ახლა ხანს. ანუ ჩვენ ვიცით, რომ ყველა შემთხვევაში ორი უარყოფითი PCR-ი უნდა ყოფილიყო 24 საათში და ასეთ შემთხვევაში ითვლებოდა ადამიანი გამოჯანმრთელებულად. ეხლა ეს იხსნება და უბრალოდ სიმპტომების დაწყებიდან მეათე დღეს და თუ სიმპტომები არ აქვს პირველი დადებითი PCR-იდან მეათე დღეს ადამიანი ავტომატურად ითვლება გამოჯანმრთელებულად და აღარ უკეთდება PCR-ი. ესე ცოტა უკმაყოფილებას იწვევს ადამიანებში, მაგრამ მინდა დავარწმუნო, რომ არ არის ეს პრობლემა, სწორია ეს გადაწყვეტილებაც, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა კვლევა მაჩვენა უკვე, რომ მეათე დღეს ადამიანი გადამდები აღარ არის ნამდვილად. არც ერთ შემთხვევაში შეიძლება ვირუსი ესაზღვრებოდეს კიდევაც ნარჩენები, მაგრამ ის არ ავრცელებს ინფექციას. ეს ცოტათი განმოხტავს დიაგნოსტიკურ საშუალებების თქვათ რესურსს. გრიპის ვაქცინებსაც კი ხართ, ანუ კარგად თუ გამომართოთ, ვისე კუთვნის უფასოდ ბუდიდან უნდა დაიწყონ, რის გადაგვიწყოს, დაგვიცავს ეს. გრიპზე სახელმწიფო როგორც წესი ცრის რისკის ჯგუფებს ესენია 0-5 წლამდე ბავშვები, ხანდაზმულები, ორსულები, ხაზგასმით მინდა ორსულებზე ვთქვა, რომ ნუ უწევენ წინააღმდეგობას ორსულები ექიმებს და აიცრან, იმიტომ რომ სტერეოტიპულად ორსულს არ მოწონს აცრა, იმიტომ რომ გონია, რომ არ შეიძლება მისთვის და სამწუხაროდ ზოგჯერ ექიმებიც კი უგნებიან, რომ არ შეიძლება. მთელ რიგ ვაქცინებზე ეს სწორია, მაგალითად წითელას ვაქცინას არ უკეთებთ ორსულს. მაგრამ გრიპზე პირიქით არის, ორსულებს განსაკუთრებით ჭირდებათ აცრა და სხვადასხვა ქრონიკული დაავადებების მქონე. 65-დან. დიახ. მე ვიტყვი რაღაცა შეაფასო პრევენტალი. პრინციპში მაგით დავიწყე მეწაღან. მაინც კონტროლირებადი გააჩნია ჩვენ რას ვეძახით. კონტროლირებადი იმ კონტექსტში, რომ ყველა კონტაქტი იკვლევა, ესე არ ხდება აჭარაში და აღარ მოხდება, მაგრამ ის რომ თუ კონტროლირებად ჩვენ კლინიკური შემთხვევების კონტროლს ვეძახით, ანუ ყველა სიმპტომური ჯერჯერობით მაინც მართვის ქვეშ არის, ანუ კლინიკური კონტროლი მიმდინარეობს კი. ექიმების მეთვალყურების გარეშე არავინ არ რჩება. და ერთად კითხავ სკოლებთან დაკავშირებით. სადღაც სკოლა სასწავლო პროცესი მიმდინარეობს ჩვეულებრივ რეჟიმში, სადღაც ონლაინ. აი თქვენი პროფესიონალების რეკომენდაცია ამ შემთხვევაში რა უფრო მარტივია, რა უფრო ლოგიკური და სწორია? და ის ბავშვები, რომლებიც მიჯაჭვულები არიან თქვა ინტერნეტ სივრცეს. რეალურად სკოლების თემა, ნუ ამაზეც ახლა რა თქმა უნდა არავინ არ იცის რა არის ჭეშმარიტება და სიმართლე, მაგრამ ჩემ პირადი განწყობა ესე იყო, რომ ცალკე სკოლების კონტექსტიდან ამოგლეჯილად დაკეტვა არაფერს შეარ წერია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბავშვები არ არის რისკის ჯგუფი, ბავშვებს უბრალოდ ვარიდებთ, იმიტომ რომ არ გახდნენ გადამტანები ხანდაზმული ოჯახის წევრებისთვის და რისკის ჯგუფის ოჯახის წევრებისთვის, ხო? მაგრამ პარალელურად თუ იმ ხანდაზმულ ოჯახის წევრებს და მაღალი რისკის ოჯახის წევრებს არ ჩავკეტავთ ჩვენ და ისინი აგრძელებენ გარეთ ყველგან სიარულს, მაშინ ამ ბავშვების სახლში ჩაკეტვის მიზანი უკვე ცოტა ბუნდოვანია. იმიტომ რომ თვითონ ბავშვისთვის, როგორც თქვით, მათი ჯანმრთელობისთვის გრიპია ზუსტადაც პრობლემა და არა კორონავირუსი და რვისთვისაც უნდა იყვნენ ისინი გადამტანები, ის ხალხი გარეთ დადის. ამიტომ სახლში ბავშვების ჩაკეტვა არ არის ახლა გამართლებული, თუკი ტოტალურ ჩაკეტვაზე ავლაპარაკობთ.